გამარჯობათ ბავშვებო, მე უნდა გაჩვენოთ პირველი, ეს არის მტკნარი. აი ესეთი არის და მოდი შიგნიდან ვნახოთ, ხო? შიგნიდან ეს მგვარი დამრგვალებულია და ასეთი ცოტა იწელია გასავით და ესე ჭყიალები აყრია, ესეთი თუ ხედავთ, ჭყიალები აყრია. და ძალიან კარგი ეს პირველი. შემდეგ მეორე. ესეთი ფაფუკია და რომ შემდეგი არის ეს მტკნარწი არ არის, კინეტიკური ქვიში. მე მოიცა, აი გამაგრდა შიგნით. მოიცადეთ, გადამოვიეღო. აი გადამოვიეღე. ესეთი არის. ესეთი არის. და ძალიან ფაფუკი ეს შვება რაღაც იმერებს და ასე შვება. კაი, შემდეგი არის აი მართლა ყველაზე მაგარი, რომელიც მართლა მაგარი მტკნარწია. ნახეთ, ანუ ხო არის, ნახეთ, ლურჯია. და აი ესეთი, ვაიმე ისეთი როგორ მიყვარს ბავშვებო. ნახეთ. ასეთი არის ძალიან კარგი. და ნუ კარგად იყავით ბავშვებო და თუ მოგეწონათ დამიკომენტარეთ, გააზიგირდეთ, დამილაიქეთ. აბა ნახვამდის, შემდეგ ისევ ვიდეოსაც გადავიღებ. თუ მეტყვით მინდაო, კარგად.